დიდი დიღმის მეოთხე მიკრორაიონის 22 კორპუსია. აშენებულია ჩვენი ფული. შესულია სუნთლე, სულ უცხო ხალხი და რამდენჯერაც მივალთ, იმდენჯერ სხვადასხვა ხალხი გვხვდება. ანუ მათი გამოსახლების საშუალება არ გვეძლება. საახსრულებლო დეცვარ, უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებაც ჰქონდა. საახსრულებლოს გადაეცა, მაგრამ იმდენად გაურკვეველი განაჩენი ჩაგვიწერა სასამართლო გადაწყვეტილებაში, რომ იმის საფუძველზე ვერ გამოვა სახელმწიფო ხალხი. იმიტომ რომ კონკრეტული პიროვნებები იყო მითითებული, რომ მივედით ის ხალხი არ დაგვიწერა. სინამდვილეში ამ ჩვენ კორპუსში შედიან და სახლდებიან სხვა პირები და ჩვენ იმ კორპუსში ცხოვრების საშუალება არ აქვს. კორპუსის მითვისებაზე ვსაუბრობ. ეს კორპუსი არის გაყიდული და გადაყიდული რამოდენიმეჯერ ის ბინებში. აი, აქედან გამომდინარე, ჩვენ მოგებული ვართ სასამართლოს, მეორე სასამართლო შეჩერებულია სტაბილიზაციის სამართლოში. მერია ვეუფლება ჩვენი თანხებით აშენებულ ბინაზე, ეს არის სახელმწიფო საკუთრება და ჩვენი შეხედულების ამბავი გაანაწილა. ვისაც მინდა, იმას გადაგცემ თანხმობა. აი, ესეთი მომავალია. დასარალებული პიროვნება ვართ კოოპერატიული ბინას შევლობის 20 წელია ბინას შევლობებით და ხალხები ძალიან გადახდილი გვაქვს. ჩვენ მოკლე შეკითხვა კონკრეტულად გავხდება სულ ჩვენი ფინანსებით აშენებული კოოპერატიული ბინა. ვერ გვქვია ჩვენ კოოპერაციის შევლობა.